თამარის დასახლების საოჯახო მედიცინის ცენტრი 4 მაისიდან ჩართულია ვაქცინაციის პროცესში. მოსახლეობას ემსახურება დატრენინგებული სამედიცინო პერსონალი. ამ ეტაპისთვის მუშაობს ერთი ბრიგადა, თუმცა ყავს სარეზერვო ბრიგადები. ძალიან გაზრდილია აქტიურობა იგუშინდელთან შედარებითაც კი. სრული ჯავშანია. აქედან მხოლოდ 3 ვიზიტის გაუქმება მოხდა, 3 პაციენტი გადამისამართა უბრალოდ სხვა კლინიკაში ტერიტორიული პრინციპის გამო. Ну, мослис განწყობაც შვენიერი მქონდა, ეხლას თავ შვენიერად ბრძოთ. უსაფრთხო იყო შედარებით და გადაწყვეტეთ გაკეთოთ. დამღლელია უკვე ეს პირბადე კომენდანტი წვის მერე სახლში და რაღაც ესეთი. დიდი მაყურებელი არ ვარ და ის უყურებს ძალიან დიდი ბევრი ინფორმაციას ღებულობს. ზოგადად ყველაფერზე და არჩენებისთვის ესე კონკრეტულად თითო პიროვნებას ხო არ დაგვირეკავენ და გვეტყვიან რა, და ესე ხო და ესე ან რაღაც ესეთი რამე. პრივილეგიები იქნება, უპირდებიან და ნახტება თუ იქნება. ღირდა ალბათ უფრო მაგითო. რა, მე მგონი სახიფათო არ უნდა იყოს და თუ გავიკეთებთ ყველა, შესაბამისად მალე დავამარცხებ პრობლემას ეს. 9-ზე აღარ ჩავიკეტებით სახლში. გვაქვს დაყოვნების ოთახი, სადაც ვაყოვნებთ პაციენტებს ვაქცინაციის შემდგომ 30 წუთის განმავლობაში. ხდება მათზე აქტიური დაკვირვება, მონიტორინგი და შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპისათვის ვაქცინაციის შემდგომ რაიმე გართულებას ადგილი არ ჰქონია. იციან, რომ ვაქცინაცია ეს არის ერთადერთი გზა, რომლითაც შეიძლება ინფექციის თავიდან აცილება და რაც მთავარია, ეს გზა არის უსაფრთხო. მე გუშინ გავიკეთე სინოფარმის პირველი ვაქცინა. ველოდები დროის გასვლას 21 დღე შეიძლება მეორე ვაქცინას რო გავეკეთო და მოვადრო და გავეკეთებ იმასაც აუცილებლად. როგორც აი ჩვენი საქართველოს მედიკოსები გვაძლევენ ინფორმაციას, სხვა გამოსავალი არ არის ვაქცინის გარეშე. ქალიშვილი მყავს, რომელიც უცხოეთში ცხოვრობს და ვერ წავედი საფრანგეთში ცხოვრობს. ორი შვილიშვილი მყავს იქ საფრანგეთში. ამ დროის განმავლობაში მე აუცილებლად ჩავიდოდი, მაგრამ ზუსტად პანდემიიდან გამომდინარე ვერანაირად ვერ ვახერხებ წასვლას. ევროპიდან მეც რაღაც ბიზნეს ვეწევი და რა თქმა უნდა გამირთულდა, გამიჭირდა. თავს ძალიან კარგად ვგრძნობ, ისევე როგორც მანამდე, გუშინდლამდე ვგრძნობდი. ეხლა ჩემი მეუღლე იკეთებს ვაქცინას, შესული არის უკვე სადაც და გაიკეთებს. შვილმა ჩემმა 28 წლისი ბიჭი მყავს, გაიკეთა უკვე და ჯერ კიდევ მოსასვენებელ ოთახშია. ინტერნეტი უფრო ძალიან კარგი რამე არის, სხვათაშორის დღეს 21 საუკუნეში მაგის გარეშე ცხოვრება უკვე წარმოუდგენელია, მაგრამ ცუდი იქნა იმ ადამიანებისთვის, ვინაც რომ დეზინფორმაციას ავრცელებს და თანაც ძალიან მარტივად და მე არ ვიცი რა შეიძლება გაკეთდეს რამენაირად გაფილტრება თუ შეიძლება ამ ინფორმაციების რომ აი ვერ ვცელდებოდეს. შეიძლება 18 წლის ზემოთ ასაკის პიროვნებების რეგისტრაცია სინოფარმით ვაქცინაციისთვის. იყო აი გუშინდელი დღიდან დღემდე სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის პიროვნებები. იყო აგრეთვე გუშინ 15 პიროვნება უცხოელი, ანუ რომელთაც აქვთ ორმაგი მოქალაქეობა, გამოირჩეოდნენ ძალიან აქტიურობით. გამარჯობა. My name is Paris Feridunpour. And I'm from Iran. მე ვარ პარისა ფერეიდონპური, 32 წლის ირანიდან. ვსწავლობ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში ფიზიკურ თერაპიაზე. ახლა ბათუმში ვარ და სინოფარმის ვაქცინა გავიკეთე. უნივერსიტეტში ყოველდღიური შეხება მაქვს სხვა ადამიანებთან და ვაქცინაციის გადაწყვეტილებაც ამას უკავშირდება. ვაქცინაციისთვის დავრეგისტრირდი ვებგვერდზე, მხოლოდ ბინადრობისა და ბარათის კოდი იყო საჭირო. პანდემიისას ყველაფერი შეიცვალა, უფრო გართულდა каранტინი, ონლაინ სწავლა და სხვა. არ შემეძლო წავსულიყავი ჩემს ქვეყანაში და ოჯახის წევრები მომენახულებინა, ჩემი ოჯახიც ასე იყო. დარწმუნებული ვარ, ვაქცინას თუ გავიკეთებთ, უფრო მალე დაუბრუნდებით ნორმალურ ცხოვრებას, მაგრამ თუ თავს შევიკავებთ, არაფერი შეიცვლება და დასრულდება. ყველას ვეტყოდი, გთხოვთ, გაიკეთეთ ვაქცინა. შეიძლება საშიშად გეჩვენებათ, მაგრამ სახიფათო არ არის. გავიკეთე და კარგად ვარ.
I know that it's dangerous. They are scared, but it's not dangerous. Really, no, I got it. I'm okay. Var universitetis lektori 8 წელიწადია განმავედი ბათუმში საცხოვრებლად. 63 წლიდან ცხოვრობ თბილისში. ვიწევ სტუდენტებთან ურთიერთობა და ხალხმრავლობა მიყვარს ძალიან. ვერ ჩერდები სახლში, ამიტომ გადავწყვიტე ფაიზერზე ვიყავი ასაცრელი, მაგრამ გადავწყვიტე სხვა სვაჩუქე. Და ახლა გადავწყვიტე ისევ ჩინური თავიცრო. მე მგონი ჩემი სული სიმშვიდისთვის და გარდა ჩემი შვილების, დიშვილების, რომლებიც ჩამოვიდნენ მოსკოვიდან აეცრულები არიან ყველა. Ну, გამიადგეს ურთიერთობა ყველასთან, თუ ვით თქვენთან, პატარა ბავშვებთან და სტუდენტებთან. მე პირადად ვარ ვაქცინირებული ასტრაზენეკათი. ვაქცინაციის შემდგომ არ მქონდა არანაირი გართულება, არანაირი გვერდითი ეფექტები და მოუწოდებ მოსახლეობას კიდევ უფრო აქტიურობას, კიდევ უფრო აქტიურად ჩაერთონ ვაქცინაციის პროცესში, რათა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ინფექციის თავიდან აცილებისთვის.